პრეზიდენტის ადმინისტრაცია უსაფრთხოების, სამსახურის, თანამშრომლებსა და ჟურნალისტებს შორის შექმნილი პრობლემების მოგვარებას აკრედიტაციის წესების დახვეწაში ხედავს. ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე ირმა ნადირაშვილი დღეს რეგიონული მედიის, ეთიკის, საბჭოსა და პრეზიდენტის უსაფრთხოების, სამსახურის წარმომადგენლებს შეხვდა. რეგიონული მედია პრეზიდენტის ვიზიტების დაშუქებისას ადმინისტრაციისა და დაცვის სამსახურის თანამშრომლებისგან ზეწოლაზე საუბრობს. ადმინისტრაცია კი პრობლემების არსებობას უარყოფს. კომუნიკაციის დახვეწა, რეგიონული ჟურნალისტებისთვის აკრედიტაციის ვადის გახანგრძლივება და პირადობის მოწმობისა და პრესბარათის საფუძველზე მუშაობის დაშვება. ასეთია პრეზიდენტის ადმინისტრაციის გეგმა მედიაზე ძალადობის პრევენციისთვის. ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ პრეზიდენტის ვიზიტების გაშუქებისას ჟურნალისტებს პრობლემები არ ექმნებათ, თუმცა არარსებული პრობლემების მოგვარების აუცილებლობაზე მაინც საუბრობენ. შეხვედრაზე საუბარი იყო იმაზე, ორმხრივი თანამშრომლობის შედეგად როგორ უნდა მოხერხდეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის და ჟურნალისტების ურთიერთობა. მხოლოდ ამაზე იყო საუბარი. მე ჩემი გეგმები გავაცანიმათ, თავისი გამაცნეს. რაც შეეხება ჟურნალისტების მონაწილეობას პრეზიდენტის ღონისძიებაზე, ეს არც მანამდე ყოფილა პრობლემა და არც ამის შემდეგ იქნება. რეგიონალურ რადიოსადგურთაქსელის ხელმძღვანელი ადმინისტრაციის პრობლემებს ახსენებს და დაუშჯელობის სინდრომზე საუბრობს. იქნას მაინც ერთი პრეზიდენტი დაშვებული, როდესაც მედიაზე ზეწოლის ფორმებისთვის დაისაჯოს ვინმე კონკრეტული ადამიანი. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ რამდენიმე შემთხვევა იყო, როდესაც მედიის წარმომადგენლებს მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა და მერე დააწინაურეს მაღალ თანამდებობაზე ეს ადამიანები. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლში ვკითხულობთ. ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლა, ესე იგი მისი იძულება გავრცელოს ინფორმაცია ან თავი შეიკავოს მისი გავრცელებისგან, იჯება ჯარიმით ან საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომით ვადით 120-დან 150 საათამდე, ან და გამასწორებელი სამუშაოთი ვადით 2 წლამდე. ვიდრე პრეზიდენტის ადმინისტრაცია შეფერხებული კომუნიკაციის გამოსწორებაზე ზრუნავს, კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის წევრი რეგიონულ მედიასთან დაცვის სამსახურის თანამშრომლების უკვე შემდგარი კომუნიკაციის შედეგებზე საუბრობს. ბოლო ორი თვის განმავლობაში 20 ფაქტი, როდესაც გაქვს ჟურნალისტების ზემოქმედების, ამას მხოლოდ და მხოლოდ აკრედიტაცია აღარ ასწორებს. ამიტომ დღეს შეხვედრაზე შევთავაზე გაკეთდეს ერთგვარი გაიდლაინი უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებისთვის, სადაც კონკრეტულად გაიწერება, როგორც მათი უფლებამოსილებები მედიასთან მიმართებით, ისე ის ვალდებულებები, რაც მათ უნდა დაეკისროთ. შეხვედრის მონაწილეების ინფორმაციით, პრეზიდენტის ადმინისტრაცია რეგიონული მედიის პრობლემებით დღეს პირველად დაინტერესდა. რამდენიმე დღის წინ პრეზიდენტის ადმინისტრაციას თავად ჟურნალისტებმა მიმართეს და იმ ძალადობის ფაქტებზე რეაგირებას თხოვეს, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ვიზიტების დროს რეგიონული მედიის წარმომადგენლებზე განხორციელდა.